არნეულ შეხლა უკვე დაიწყო ქალაქის დეზინფიცირება სურსათის ეროვნული სააგენტოს სპეციალური ტექნიკა შემოსულია სპეციალური ხსნარებით მიმდინარეობს პირველ რიგში იმ ქუჩების დეზინფიცირება სადაც ცხოვრობენ ის 80 ადამიანი ვისაც უშუალო კონტაქტი ჰქონდა აღნიშნულ ქალბატონთან და იმ ოჯახში სადაც ცხოვრობს ზუსტად იმ ქუჩების მერე პარალელურად მოხდება მთელი მუნიციპალიტეტის ყველა სოფლის დეზინფიცირება. ეს პროცესი დაწყებულია. რაც ეხება სიმპტომებს, მოგახსენებთ იცით, რომ აქტიურად მიმდინარეობს მუნიციპალიტეტის მასშტაბით ოჯახებში შესვლა და კვლევა მოსახლეობის ბოლო მონაცემებით 20000 მეტი ადამიანი უკვე შემოსმებულია. ბოლო მონაცემებით ჰქონდა სულ 25 სიცხიანი ადამიანი. აქედან ორი იყო საეჭო, ანუ სხვა კლინიკური მაჩვენებელიც ჰქონდათ, თუმცა ორივე შემოსმებულია და უკავშირდება სხვა სეზონურ დაავადებასთან, ვირუსთან და ეს პროცესი აქტიურად მიმდინარეობს. არანაირი დეფიციტი სურსათის და სხვა არ არსებობს. მუნიციპალიტეტი მარაგდება მუდმივად და ასევე ჩვენი მოხალისეები შედიან იმ ოჯახებში, სადაც არის სურსათების პრობლემა და სოციალურად დაუცველი ოჯახი ვერ გამოიცხადა. ეს თვით იზოლაციის წესები ირღვევა თუ არა? ადამიანები, გუშინ ჩვენ ნახეთ ინციდენტი, ნახეთ სამართალ დარღვევა. დღეს რა მოცემულობა ამ კუთხით? ემორჩილებიან თუ არა იმ წესებს, რომ მუდმივად მიმდინარეობს მონიტორინგი იმ ადამიანებით, ვინც იმყოფება თვითიზოლაციაში. ასევე იცით, რომ ახლა პენსიები და ხელფასები დაждდა სხვადასხვა მიმართულებით და ხალხ მრავლობა არის ბანკებთან, ბანკომატებთან, თუმცა შესაბამისი სამსახურები, შინაგან საქმე და სამინისტრო, ჩვენი ზედამხედველობის სამსახური ადგილზეა და იცავენ დისტანციის და ეს რეკომენდაციებს, რაც არის საჭირო. გავრცელდა ინფორმაცია, რომ გარკვეული სიმპტომები ჰქონდა 9 დღის ბავშვთან, მისი გადაყვანა მოხდა დაწესებულებაში. მეც მაქვს ეს ინფორმაცია და გადაყვანილი არის და 9 დღის ბავშვთან აიღეს სინჯანი. ასევე გეტყვით რომ 46 ადამიანი მიმართა საველ კარვებში, ჰოსპიტალში. ყველასი შედეგი არის უარყოფითი იმის ანალიზების.